ანუ მერაბიშვილის პროცესი ორი კონტრაქციის ფონზე მიმდინარეობდა. განაჩენის გამოცხადების შემდეგ სასამართლო სეზონში მერაბიშვილის მომხრეები და მოწინააღმდეგეები ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. დაკავებული აქციის რამდენიმე მონაწილე გენო სიყმაშვილი იმყოფება სასამართლო შენობასთან. გენო, ამ წუთებში რა ვითარება ადგილზე და რამდენი აქტივისტია დაკავებული ბოლო ინფორმაციით? ეკა თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე ამ დროისთვის სრულიად სიმშვიდეა, აქ აქციის მონაწილეები აღარ იმყოფებიან, რადგან შეიძლება საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მალევე მოახერხეს სიტუაციის განმოხტვა. რაც შეეხება თვითონ ინციდენტი დაიწყო მას შემდეგ, რაც მანო მერაბიშვილის განაჩენი გამოაცხადეს საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიაზე. ყოფილი პრემიერ-მინისტრის ათეულობით მომხრე და მოწინააღმდეგე იმყოფებოდა და დაპირისპირება სწორედ მათ შორის დაიწყო. რაც შეეხება შეიძლება საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციით, ორივე მხრიდან დაკავებული ადმინისტრაციული წესით სულ 8 პირი. მოტივი მოხდა ის, როგორც შეიძლება რომ პიროვნება შემოვიდნენ და გამოიწვიეს იმაში, შეაგინეს ამათაც ანალოგიურად. მოკიდეთ ხელი დააკავეს ჩვენები, ის ვაგმირი პოლიტპატიმრები, ეგრეთ წოდებული მეცოცხეები, მართლა მეცოცხეები, გაუშვეს თავისუფლად და ამაზე ყოველას პასუხი მოეთხოვება ძალიან მალე. რომ გაიგეს ანო მერაბიშვილი სასამართლო იყო მომხრებს, შეურაცხყოფას გვაყენებდნენ, არ გვინდოდნენ არც გოგოებს, არც ბიჭებს. და ამიტომ მოხდა დაკავება? Ну, შეურაცხყოფელი ფრაზები ისმოდა იმათ ხრიდან ჩვენს მიმართ. პოლიციასთან არ ვიცით, არაფერი არ ვიცით. ჩვენ პირადად არ ქონია, ისინი არ ემორჩილებოდნენ, ალბათ ამიტომ დააკავეს იმათი მხარე. გამწარებულები გამოდიოდნენ და აწყობდნენ პროვოკაციებს, აქ იგინებოდნენ, გვიხევდნენ პლაკატებს. რასაც მოყვა, მე არ ვიყავი იმ ადგილას, უკანა მხარეს ინციდენტი და ინფორმაცია, როგორც ამაქვს, დაკავებულია 4 ჩვენი აქტივისტი, აქციის მონაწილე და იმათ ხრიდან თუ ვინმეა დაკავებული, არ ვიცი. რაც შეეხება უშუალოდ 26 მაისის თემასთან დაკავშირებით, ვანო მერაბიშვილისთვის გამოტანილ განაჩენთან დაკავშირებით კმაყოფილია ბრალდების მხარე, როგორც პროკურატურაში აცხადებენ, მას საქმის ფაქტობრივი მასალებიდან გამომდინარე ყოფილ პრემიერ-მინისტრს პატიმრობა ეკუთვნოდა, თუმცა ამ მიღებული გადაწყვეტილების გასაჩივრება სააპელაციო სასამართლოში გეგმავს დაცვის მხარე, თუმცა ისინი აქვე აღნიშნავენ, რომ ვიმანე მერაბიშვილი არის პოლიტპატიმარი და ის ციხეში იქნება მანამ, სანამ საქართველოს პოლიტიკური ამიდი არ შეიცვლება და ამიტომ ისინი საბოლოო ინსტანციად მაინც სტრასბურგის სასამართლოს თვლიან. ჩვენ დღეს მოვისმინეთ ნახეთ განაჩენი, სადაც გამართლა ბატონ მერაბიშვილი პატივისა და ღირსების შელახვის ნაწილში, ხოლო გამხუნდა ზოგადად გადამეტებაში უფლებამოსილების. შესაბამისად მიგვაჩნია, რომ უკანონოა, ჩვენ ვიდეობთ ყველა ინსტანციაში, რაც კი საქართველოს სასამართლოებში შეიძლება, ეს გახლავთ აპელაცია, უზენაესი სასამართლო და ბუნებრივია ამ პროცედურების გავლის შემდეგ, თუ ჩვენ ვერ მივიღეთ სასურველი შედეგი, გავასაჩივრეთ სტრასბურგის სასამართლოში. სასამართლოს აღნიშნულ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ბრალდების მხარე ელოდა, იმიტომ რომ 5 თვის მანძილზე ჩვენ უამრავი მტკიცებულება წარუდგინეთ სასამართლოს, რომელიც ივანე მერაბიშვილის ბრალეულობას ადასტურებდა. დღეს სასამართლომ ივანე მერაბიშვილი დამნაშავეცნო უფლებამოსილების გადამეტებაში ჩადენილი ძალადობით. აღნიშნული განაჩენი ეკუთვნის იმ ასობით რიგით ქართველს, რომელმაც 26 მაისს საკუთარ თავზე იწვია პოლიციის მიერ გამოყენებული ძალადობა. როგორც უკვე იცით, 26 მაისის თემასთან დაკავშირებით ვანო მერაბიშვილს 4 წელსა და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდეს და როგორც ცნობილია, მას დასაქმების ეგრეთ წოდებული დასაქმების საქმესთან დაკავშირებით კი 5 წელი აქვს მისჯილი, რომლის გასაჩივრებასაც ასევე დაცვის მხარე აპირებს სააპელაციო სასამართლოში, ხოლო მას შემდეგ, რაც საქართველოში არსებულ სამივე ინსტანციას მოივლის ეს საქმეები, ამ შემდეგ უკვე უნდა იმსჯელონ, მოსამართლემ უნდა იმსჯელოს იმის თაობაზე, თუ საბოლოოდ რასასჯელი, ორივე შემთხვევაში რასასჯელი განისაზღვრება ვანო მერაბიშვილს. მადლობა გენო, გენო სიყმაშვილი საუბრობდა თბილისის საქმეზე.